გრძელდება საინფორმაციო საგამანათლებო შეხვედრები ახალგაზრდებთან და ჩვენი მორიგი ახალი ინიციატივის ფარგლებში ტრადიციულად თსუ-სთან პარტნიორობით ვახორციელებთ ახალგაზრდებთან შეხვედრებს, მათ შორის ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებთან, რომელიც უპასუხებს იმ მნიშვნელოვან პრიორიტეტებს საარჩევნო ადმინისტრაციისა, როგორიც არის საარჩევნო კულტურის განვითარება და ახალგაზრდების მეტად დაინტერესება საარჩევნო პროცესებში ჩართულობასთან დაკავშირებით. სტუდენტები, მათ შორის ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი სტუდენტები, იღებენ სრულფასოვან ინფორმაციას იმ სერვისებზე, რასაც საარჩევნო ადმინისტრაცია ხელმისაწვდომობის კუთხით უზრუნველყოფს ყველა მოქალაქისთვის, რათა არჩევნებზე მოხდეს მათი მხრიდან არჩევნებში სრულფასოვანი მონაწილეობა. სტუდენტების ჩართულობა, ახალგაზრდობის ჩართულობა საარჩევნო პროცესში, ეს არის ქვეყნის დემოკრატიისთვის, ქვეყნის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი და ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი შეხვედრა სწორედ ამ კუთხით, ამ მიმართულებით ხელს შეუწყობს ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში დემოკრატიის განვითარებას. განსაკუთრებით მინდა დიდი მადლობა უთხრა ბატონ გიორგი კალანდარიშვილს, რომ მან გამოძებნა დრო და დღეს ესტუმრა სტუდენტებს. მისი შეხვედრა სტუდენტებთან იყო ძალიან საინტერესო.